Cum gomare obisnuit arsete etapze, comentate sate, ce mohiba, tasabute buliari, oda, mitumetes, gauge barise, sulelia, rodesat, filisi, pacto bruat, irsneba, ezleva, ce s-a zlebluva, magazie, smușaoba, gagzon, telirigișe, sudovi, moirsna, tacuit, ove, benz, rasati, ce mgom, sahșe, opnis, walde buleba, stromis, auzile, blobis, tasabute, ubralut, zarmout, genelia. Ეს ყველაფერი ცალსახად კიდევ ერთხელ მიგვითითებს, რომ როგორც ზოგადად საგანგებო მდგომარეობის არსებობა ქვეყანაში, ისევე შეზღუდვების დიდი ნაწილი არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და სწორედ ამიტომ ჩვენ ევროპულმა საქართველომ უკვე მოუწოდა ორი კვირის უკან მთავრობას, რომ მიიღოს გადაწყვეტილება ამ შეზღუდვების გაუქმების, ზოგადად საგანგებო მდგომარეობის გაუქმების და მხოლოდ იმ მინიმალურად აუცილებელი შეზღუდვების დატოვების შესახებ, რომლებიც მართლაც აუცილებელია ადამიანების ჯანმრთელობის დასაცავად. Mulțumesc.